ტრადიციულად კიდევ ერთ თეატრში მივიდა ში და კულისებში რა ხდება ამას დღეს გავიგებთ ოღონდ ამჯერად უკვე მოძრაობის თეატრშიც ვია რელამებული შვილი და ნახოთ ერთი რა ხდება სპექტაკლის რამოდენიმე წუთით ადრე დაწყებამდე გამარჯობა მოგეთ ძალიან საინტერესო ადგილად სადაც ბავშვობაში ჩვენ ყველა ძალიან ბევრს ერთობოდით საქმეზე ვართ მოსულები მოძრაობის თეატრში კახაბა ყურაძის სანახავად და მსახიობები უნდა გავიგოთ როგორ ემზადებიან ისეთი კარგი ამინდია სულ გინდა რომ ისე იყო შემოვედით მე მგონი პირდაპირ სხვა სამყაროში ხვდები ეხლა უნდა ვიპოვოთ ფილმე აი პირდაპირ გამარჯობა. გამარჯობა. ძალიან მალე იწყება სპექტაკლი. როგორია შეგრძნება? ცოტა ვღელავ. თან დღეს განსაკუთრებულ სტუმრები ხომ დაავადებული ბავშვები არიან და ეს ჩემთვის უფრო ორმაგად ეს ემოციურია. ბავშვებისთან, ბავშვებთან როცა თამაშობ, ყოველთვის რთულია, მაგათი ეგრეთ წოდებული მოთხოვება, თქო. სანამ დაიწყება სპექტაკლი, სანამ პრემიერამდე მიხვალ, ძალიან დიდი ფიზიკური მომზადებაა საჭირო. კი, რა თქმა უნდა, ეხა უკვე ანუ ყოველი სპექტაკლის წინ საჭიროა გახურდე, გახურო სხეული, იმიტომ რომ აქ არ არის ის, რომ გავიდეთ და სიტყვით მივაწოდოთ ხალხს ამ როგორია ესეთი რთული ფიზიკური დატვირთვა? ნუ რაღაც თქვა კაცი უფრო ძლიერია და ანუ აქ არ არის ეგ კაცი უფრო ძლიერია, ქალი უფრო ძლიერია ერთ დონეზე. ვარ ის წარმოდგენაც არ მქონდა თუ მაგალითად შემეზო რაღაც მოძრაობებს და თავდაყირა ტანგოს ცეკვას და კედელზე ტანგოს ცეკვას. რამდენი ხანია თეატრში ხარ? მე ხუთეში არის 2 თვეა. ესეთ სპეციფიურ თეატრში ძალიან ძნელია ხო რა შეხვიდე? მე რაღაც ცოტა მომზადებული ვიყავი, იმიტომ რომ საბალეტო დავამთავრე და მაგრამ ძნელია, რა თქმა უნდა. თუ არის რუნე ამ ყველაფერზე, არის ფიქრე, შეიძლება ძალიან ცივი რაღაც დაგემართოს. ამ ხალხი ფიზიკური დატვირთვის მერე გრიმი გრჩება ცახეს. არა. როგორ? ჩვენ იმდანაც ბოლომდე ვიხარჯებით, რომ გრიმი კი არა საერთოდ დაესვარდოლე. და საინტერესო სპექტაკლის მერე თქვენი სახეების. თან სხეულით გამოხატავთ ამ ყველაფერს და სიტყვით ალბათ უფრო მარტივია, რა არ ვიტყვი რომ მარტივია, მაგრამ პლუს მოძრაობა კიდევ უფრო დამღლელია და უფრო საინტერესო, მე მგონი. კახა, რამდენიმე წუთი დარჩა და იწყება სპექტაკლი. როგორია შეგრძნება? ყოველ სპექტაკლზე ნერვიულობა? არა, იცი, სადღაც ნერვიულობა გამიქრა. რაღაც 40 წელს რომ მეუახლოდე. იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რას ვაკეთებს. რა უნდა გავაკეთოთ? და ამაზე აღდენე რულობა რა გამოვა თუ არ გამოვა? არა, გამოვა. ეს თეატრი არის შენი ხელით შექმნილი თავიდან ბოლომდე. ჩემთვის ეს არის მეოთხე თეატრი, რომელიც ავაწყე. და ნუ ბოლოს ავდექი კიდე ჩემი სახელი დავარქვი, იმიტომ რომ სამი თეატრი ავაწყე, სამი სხვა ცხოვრობენ თეატრში და მერე მე ვხდი რომ ჩემი თეატრის უნდა ყოფილიყო რა ჩემთვის რა შეგზნება? კარგია როცა სახში ხარ რა. ვიცი, ყველგან კარგია, მაგრამ სახში უკეთესია რა. როდის გაჩნდა ეს იდეა რომ შენ განსხვავებული ტიპის მსახიობი ხარ და აი და არა ვთქვათ დრამის მსახიობობა? ისინი მე არა ვთქვი თავს რაღაცა რომ განსხვავებული ტიპის მსახიობი ვარ. მეტუმეტეს nobody is perfect. And nobody is best, ხო ეს შეიძლება არ აკეთოს. მაგრამ თქვა, ბევრს არ შეუძლია ის, რასაც შენ აკეთებ და რასაც ეს ბავშვები აკეთებ. ხო, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე მაინც მარტო არ ვარ. კარგი, ამ სპექტაკლზე მითხარი. რა, რა ხდება, რაზეა? დრამატული ცირკი. რაღაც ახალი ჟანრია, ესეთი თქვა. ჩვენთვის ახალი ჟანრი, მაგრამ სოფლიოსთვის ცნობილი ფრანგულის წარმომავლობა აქვს ამას. მე ვთქვი, რომ ახლა ჩვენი ქართული ვერსია გავაკეთო რა. რა თქმა უნდა, დრამის გარაში ვერ გადავრჩებით, იმიტომ რომ ჩვენი ქალაქი ეს ერთი დიდი დრამა. ხო? და მე თანხმებიან მაყურებლები ალბათ. მომინდა რომ მეც მონაწილეობდე ამაში. წარმომიდგენია რა ხალხი ფიზიკური მომზადება დამჭირდება მე პირადად, მაგრამ ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ მეც ვიყო ამ ყოლაფის ნაწილი. მუსიკა რაც მოვისმინე ხა 2 წუთის განმავლობაში საოცრად ემოციურია და მოქმედებს უკვე და წარმომიდგენია კიდე მოქმედება რომ ეს არის სანდრო ნიკოლაძე ჩვენი კომპოზიტორი თვითონ არის სამყვანი ხა თავ როლშია სანდრო
ეს მისი მუსიკალური ფანტაზია, ალეგრიას ეძახით ჩვენ, ანუ ზეიმი მუსიკალური. სახიობობა სიმართლე როგორია, არ ვიცი როგორია, იმიტომ რომ მე კომპოზიტორად და მუსიკოსად ვარ აქ ძირითადად. Ну, რაღაც რაღაც როლების შესრულება მიწევს და. როგორია მუსიკალურად დაფორმება და ესეთ რთულ სპექტაკლს ხარ, რომელსაც აი ფიზიკური მომზადებაც ჭირდება. ა, რთულია. რთულია, ადვილი არ არის, მაგრამ აი რავი, როგორ გითხრათ, ეს ჩემთვისაც თავიდან რომ დავიწყე აქ მუშაობა, იმიტომაც რომ აი ძალიან საინტერესო იყო და მე თვითონაც მაინტერესებდა და უშუალოდ ჩემი ძალების გამოც და რომ აი რა შეიძლება, როგორ შეიძლება მოვერეოდით ვარა ესეც საქმე სიტყვაზე და რაღაცა ნელ-ნელა გამოვიდა ცოტა რაღაცეები. ჩემი ქორეოგრაფია. ხო? და ნუ ბავშვების ნიჭი და ძალისხმევა. წავედით უნდა ვნახოთ ერთი სული, მაგ როდის დაიწყება სპექტაკლი? წარმატებები.